რამდენჯერ მოიხსენიე, ბერა ივანიშვილი მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ბერა ივანიშვილია ჩემ სიმღერებში, ესე ვთქვათ, მე ვცდილობდი რაღაცნაირად მისი სახელის გატეხვას ჩემი აუდიტორიის წინაშე. და რა, საბოლოო ჯამში რა მოხვა ეხლა? ის ადამიანები, ვინც ჩემ ცხოვრებაში ყველაზე ძვირფასი იყო, აი ყველაზე ძვირფასი ვინც იყო, არ ვიცი როგორ, რანაირად, სად დაუშვი შეცდომა და ხვდები უკვე იასნია, წინ დამხვდა ყველაფერი საერთოდ ყველაფერი. ის ადამიანები, ვისთვისაც შემეძლო მთელი თავი ცხოვრება შემეწირა და გამეცა ყველაფერი მათთვის. მე თვითონ ვიხდი ბოდიშს, ანუ პირადად, ანუ პირველ რიგში ჩემი აუდიტორიის, ჩემი მსმენელის წინაშე, რომ შეცდომაში შეგიყვანეთ, იმიტომ რომ მე ბერასთან საერთოდ არანაირი შეხება არ მქონია, ნუ თუ არ ჩავთვლით იმ სამ თვეში ერთი ორჯერ ერთმანეთს შევხვდით და სალამს მეც არაფერს. დანარჩენი, აი ჩემი მსმენელის წინაშე პირველ რიგში, მეორე ბერას ქომაგების, მეგობრების, რავი, და ჩემი საკუთარი თავის წინაშე ვიხდი ბოდიშს, იმიტომ რომ ერთი რაღაცაა რა, ანუ თუ ადამიანი ვერ აანალიზებს შენ შეცდომას, ესე იგი ძალიან შარში ხარ რა, იმიტომ რომ ყველაფერი წინ დაგხვდება საერთოდ. აი ისეთი რაღაცეები გამოცადე და ისეთ ადგილებში წავიტეხე კისერი, რომ არსად არაფერი არ იმალება რა. შესაბამისად, თუ ეს სიტყვები, ეს ვიდეო ვიღაცისთვის სამაგალითო იქნება, ძალიან გამახარებს. არავისთან არაფერი გასაყოფი არ გვაქვს ხალხო, ანუ მაგის თქმა მინდა რა და შეცდომაში არ შეხვიდეთ. შეიძლება ბიჭობა და კაცობა გგონიათ, ვინმეს თუ გონია რომ არის დაშვებული შეცდომის გატანა და არ აღიარება, არა, პირიქით, შენი შეცდომის აღიარებაა კაცობა და ბიჭობა. და მინდა რომ ყველა მიცოდეს, რომ საერთოდ ეს დისი, ეს შუღლის ჩაგდება, ეს რაღაცეები უნდა შეწყდეს. ეს ყველაფერი იყო კლოუნა და მასკარადი და აუცილებლად დამთავრდება. ერთად, ერთი სიყვარულით, ერთი ძმაკაცობით, ერთი მაგარი ქართულად პირველ რიგში და ღვთისნებით რა. ძალიან მალე კიდე დაგიბრუნდებით, ძალიან მალე დაგიბრუნდებით ბევრი ახალი ენერგიით, ახალი სიმღერით და თბილისური გაგება მაქვს ესეთი, მე მაქვს ჩემი კულტურა, ტრადიცია, წესები, უძველესი ფესვები, მომავლის კიდევ იმედი და ვიქნები ისეთი, როგორც მეტყვის მენტალიტეტი ჩემ. თუ დაჭირდი და შეგეძლო ყველას გვერდში ედექი, თბილისელი კაცი მუდამ იყო ეგეთი, გოგონები ისეთი რომ გააღმერთებდი, ჩემო ქალაქ ვერ შეგედრება ვერც ერთი. მე სულ არ.